გურჯაანის მუნიციპალიტეტის სოფელ ჩუმლახშის სტიქიის შედეგების შემსწავლელი კომისიის თავმჯდომარე და ორი წევრი დააკავეს მათ ბრალი ედებათ სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებაში, რაც სამ წლამდე თავისუფლების საქვეთას ითვალისწინებს. გამოძიების ინფორმაციით კომისიის წევრებსა და სოფელ ჩუმლახში მცხოვრებმა მოქალაქეებს შორის გარიგება მოხდა. კომისიის წევრებმა ყალბი ცნობები გასცეს, კომპენსაციის მიღების შემდეგ თანხის ნაწილი უკან დაიბრუნეს. დაკავებულები დანაშაულს არ აღიარებენ. გურჯაან რაიონის სამართლის წარმოებაშია სისხლის სამართლის საქმე. სასოფლო სამეურნეო სავარგულებისაგან მიღებული ზიანის დამდგენი კომისიის წევრების მიერ სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენების ფაქტზე აღნიშნულ სისხლის სამართლის საქმეზე ჩატარებული რიგი ოპერატიული და საგამომძიებო მოქმედების შედეგად 2013 წლის 30 აპრილს დაკავებული იქნენ ამავე კომისიის თავმჯდომარე იორა მორთოიძე და კომისიის წევრები ბატონი გიორგი თვალი, ბესიკ ბერუკაშვილი. მათ ბრალი ედებათ მასში, რომ გამოიყენეს თავიანთი სამსახურებრივი უფლებამოსილება ბოროტად და მოქალაქეებზე გაიცა კომპენსაციები არასწორი ფორმით.